ხნის წინ გორში კოალიცია ქართული ოცნების კიდევ ერთი წევრი დააკავეს. ზაზა აბუაშვილის სასამართლოში გუშინ დანარჩენი დაკავებულების სარგულ შემატრიუროდ იყო მისული, დღეს ის თავად დააკავეს. უცნობია რა შეედება მას ბრალის ამჟამად დაკითხვაზეა. სამტრედიაში კოალიცია ქართული ოცნების გუშინ დაკავებულ აქტივისტი ოჯახის წევრობმა ხანგრძლივი ძებნის შემდეგ გორში მიერნეს. მთელი ღამის განმავლობაში სამტრედიის პოლიციის შენობის წინ შეკრებილი ცოტნე შენგელიას ახლობლები მისი ადრილ სამყოფელის დადგენას ცდილობდნენ. გაურკვეველი იყო კოალიციის აქტივისტის დაკავების მიზეზი. ადგილობრივი პოლიციელების მითითებით ოჯახის წევრები ცოტნე შენდელიას თავდაპირველად ქუთაისის პოლიციის სამხარეო სამმართველოში ეძებდნენ, სადაც ის არ აღმოჩნდა. მოგვიანებით დადრინდა, რომ დაკავებული სამტრედიიდან გორში იყო გადაყვანილი. არც სამტრედიაში, არც ქუთაისშია და გაუგებელი თარებაშია. შენ ერთხელ ჩაიდინე დანაშაული უკანონო დაიყვანე ეს ბავში, ახლა კიდე საქართველოს პატრიოტებს უმისამართოდ აგზანი სადღაც აპატიმრებ. შენი დრო დამთავრდა, მერამიშვილო იცოდე. ფესვები მომბალი გაქვს, ხალხი აღმძგარია, საქართველომ გაიმრიცა.